ორი წლის წინ გაურკვეველ ვითარებაში დაკარგული გოგიტა აბულაძის მშობლებმა და ნათესავებმა დღეს ანაკლია ზუგდიდის საავტომობილო გზა გადაკეტეს და საპროტესტო აქცია გამართეს. გაუჩინარებული გოგიტა აბულაძის დედა ცინარა აბულაძე მედიასთან საუბარში განმარტავს, რომ აქცია მათ უკვე მეათედ გამართეს, თუმცა მათი ყოველი ქმედება უშედეგოდ სრულდება. ორი წელი გავიდა უკვე და არაფერს არ მეუბნებია. რამდენჯერ გავაკეთე უკვე, მეათე ჯერ არის უკვე აქცია მაქ გაკეთებული. პირდებიან და დაპირებას არ ასრულებენ. ყოველთვის მოულიან, დამპირდებიან, კი გავარკვევთ, ძიებაში არის, ძიებაში არის და ასე მიდის და არაფერს არ აკეთებენ. გოგიტა აბულაძის ახლობლები სამართალდამცავებისგან საქმის ხელახალ გამოძიებას ითხოვენ. აქციის მონაწილეების ზემდგომ ორგანოებს თხოვნით მიმართავენ, რათა მათი მხრიდან დადებული ყველა პირობა შესრულდეს. მივიღეთ უამრავი დაპირებები პარლამენტის არჩევნებამდე, ვინდავინ არისო ჩამოსული, ოღონ ჩვენ მოვიდეთ მთავრობაში და ყველაფერი დაგეხმარებით და ყველაფერი გაირკვევა. მერე პრეზიდენტის არჩევნებამდეც იყო, რომ 20 დღეში გეტყვით, 10 დღეში გეტყვით. ეხლა აბსოლუტურად არაფერი არ არის, როგორც მანამდე არ ვიცოდით არაფერი, ჩვენ ოჯახის წევრებმა არაფერი არ ვიცით. ჩვენ ყველანაირად ამოუდგებით ამ ქალბატონს და უთხრან სიმართლეს, მზად არის ქალბატონი, რომ თავისი შვილი მაინც დამარხოს და ან სასაფლაოზე იტიროს. ანეკლია განმუხურის მთავარ საავტომობილო გზაზე მოძრაობა რამდენიმე საათიანი შეზღუდვის შემდეგ აღსდგა. გოგიტა აბულაძის ნათესავებმა აქცია მას შემდეგ შეწყვიტეს, რაც დაკარგულის ოჯახის წევრები სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიციის უფროსი გრიგოლ ბესელია შეხვდა და მათ საქმის 10 დღის ვადაში გამოძიებას დაპირდა.